საფრანგეთის სენატმა უცხოურ ჩარევასთან ბრძოლის კანონპროექტი მიიღო. ტექსტი, რომელიც 22 მაისს განიხილეს, მოიცავს რეესტრის შექმნას, სადაც უცხოური ინტერესების წარმომადგენლები უნდა დარეგისტრირდნენ. ასევე კანონპროექტის მიხედვით სადაზვერვო სამსახურს შეუძლია იმოქმედოს უცხოური გავლენების აღმოსაჩენად. ამ საკითხმა დიდი წინააღმდეგობა გამოიწვია მემარცხენეთა მხრიდან. კანონპროექტში აღნიშნულია, რომ უცხოური ინტერესების წარმომადგენლად უნდა დარეგისტრირდეს უცხოეთიდან დაფინანსებული ყველა პირი გარდა ევროკავშირის მოქალაქეებისა. დეკლარაციის შევსება ეხება იურისტებსა და ჟურნალისტებს. როგორც სენატორმა ანიას განაემ განაცხადა, დაზვერვის სამსახურთან საუბრისას აღმოაჩინეს, რომ უცხოეთიდან ჩარევა ხდებოდა ჟურნალისტების ან იურისტების დახმარებითაც. ისდროული კანონპროექტი შესაძლებლობას გვაძლევს გავაფართოვოთ სამართლებრივი საშუალებების დიაპაზონი, რათა თავიდან ავიცილოთ უცხოური ჩარევა და შევავსოთ ხარვეზები ჩვენს ძალიან ლიბერალურ სამართლებრივ ჩარჩაში. თუ ჩვენ შეგვიძლია დავაყნოთ ჩვენი დაზვერვის სამსახურების ეფექტურობას, ამ უკანასკნელს უნდა შეეძლოს საფრთხის განვითარებაზე მორგება. ეს არის ჩვენი დემოკრატიის შენარჩუნებისთვის. სამწუხაროდ ეს კანონი დაგვიანებულია ევროპული არჩევნებისა და პარიზში ოლიმპიური და პარაოლიმპიური თამაშებისთვის, რომელიც მტრულად განწყობილი ქვეყნების მხრიდან, რომელთაც ჩვენი ინსტიტუტების დესტაბილიზაცია სურთ, უცხოური ჩარევის რისკის ქვეშ არიან 2024 წელს. ერთად უფრო სწრაფად, უფრო მაღლა, უფრო ძლიერად, ეს ოლიმპიური დევიზია და განსაკუთრებით მიესადაგება იმ გამოწვევებს, რომელიც უცხოური ჩარევის წინააღმდეგ ბრძოლისთვისაა საჭირო. ამიტომ გთხოვთ, მიიღოთ ეს კანონპროექტი, რომელიც ჩვენი საპარლამენტო დელეგაციისა და დაზვერვის ერთობლივი მუშაობის შედეგია. საკუთარი თავი უნდა დავიცვათ უცხოური გავლენისგან და უფრო მეტად უნდა დავიცვათ თავი მათგან, ვინც ღალატობს საფრანგეთს. ჩვენი თანამოქალაქეები ხედავენ იმ შედეგებს, რაც უცხოეთიდან ჩარევას მოყვება. სია სამწუხაროდ ძალიან გრძელია, რადგანაც ის მოიცავს საზოგადოებრივი ან ეკონომიკური სუვერენიტეტის თითქმის ყველა სფეროს. ჩარევის ფორმა სათავეს იღებს ეგრეთ წოდებული პროგრესული მედიიდანაც. სახელმწიფოს და ჩვენი ინტერესების დაცვისთვის უნდა გამოვავლინოთ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ უცხო ქვეყნებისთვის. თუმცა ამ მექანიზმს ჯერ კიდევ აქვს ხარვეზები. რატომ შემოიფარგლება ეს კანონი მხოლოდ უცხოეთიდან დაფინანსებული პირებით? რატომ გამოვრიცხოთ ევროკავშირის ქვეყნები, როცა ვიცით, რომ ზოგიერთი მათგანი ფრანგ თანამზრახველებთან ერთად მოქმედებს ჩვენი სუვერენიტეტის დასანგრევად?